რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. Კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მაყურებელს დირსის მასშტაბური კომპლექსიდან, ჩვენი საზაფხულო უკვე ტრადიციული საზაფხულო ლოკაციიდან. ქეთი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი მასპინძელი, უძრავი ქონების რუბრიკის მასპინძელი. დირსი გარდა ლოკაციისა მომხმარებელსაც ალებიურებს საკმაოდ საინტერესო ცხელი საზაფხულო შეთავაზებებით, რომელიც თუ გადავხედავთ ბაზარზე არსებულ შეთავაზებებს, საკმაოდ ექსკლუზიურია და ალბათ შესაძლოა ის მომხმარებელიც კი დააფიქროს, დღემდე არ გეგმავდა ბინის შეძენას. მოგვიყევი ამ შეთავაზების შესახებ უფრო დეტალურად. ჩვენთან ერთად ხართა გმასპინძლობთ ჩვენი ბულვარიდან, რომელსაც ბუნებრივი ვენტილაცია სულ არის და ნიავი სულ არის, დღეს ცოტა ქარიანი დღეა, მაგრამ ესეც ამშვენებს ჩვენს გარემოს. დიახ, ნამდვილად ძალიან ექსკლუზიური შეთავაზება მინდა გავაცნო თქვენი საშუალებით ჩვენს მაყურებელს, რადგან ჩვენ გვაქვს შეთავაზებები სხვადასხვა სახის ბინებზე, ბინები 48 კვადრატულიდან, ძალიან კარგი პატარა ბინებს ეხება, ხო? შეთავაზებები ქეთი, ჩვენ ყოველთვის ვითვალისწინებთ მომხმარებელთა თხოვნას და გვაქვს ამიტომაც სხვადასხვა ტიპის ბინებზე აქცია. მაგალითად, აქცია გვაქვს 48 კვადრატული ტიპის ბინაზე, რომელიც არის ძალიან კარგი დაგეგმარების გამჭოლი ხედებით, ორ ოთახიანი სტუდიოს ტიპის ბინა, რომელსაც შეთავაზებაში გვაქვს ბინები, რომელსაც აქვს შიდა ხედები, ასევე ხედები მტკვარზეც და შიდა ეზოზეც, და ეს ბინები არის გათვლილი როგორც ახალგაზრდა წყვილებისთვის, ძალიან ბევრმა შეიძინა და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ახალგაზრდა წყვილები მიგვიერთდებიან, რომ ახალგაზრდული უბანი გვაქვს, ასევე ემიგრანტები აქტიურად ინტერესდებიან და ვცდილობთ ხოლმე მაქსიმალურად კარგი გადახდის პირობები შევთავაზოთ მათაც, და ასევე კომერციული მიზნით დაინტერესებული ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ბინა შეიძინონ, თქვათ, გაქირავების მიზნით. ესეთი ძალიან ბევრია, ხო? ხეთი დროშიანო და სულ 10 ბინაა გამოტანილი, როგორც განხავეთ. დება ეს შეთავაზება არის 48 კვადრატულიდან და ფიქრობთ, რომ ისეთ საინტერესო შეთავაზებები გვაქვს იმ ადამიანებს, ვინც ბინას ეძებს და ასევე ის ადამიანებიც კი დაინტერესდებიან, ვინც თქვათ ჯერ ბინის შეძენას უარ გადაუწყვეტავს. ასევე არ გვინდა რომ შევზღუდოთ მხოლოდ მცირე კვადრატულებით და შეთავაზებაში გვაქვს 96 კვადრატულიანი უკვე გარემონტებული ტიპის ბინა, სადაც მოსახლეობას შეუძლია მხოლოდ ავეჯის შეტანით შემოიფარგლოს და შევიდეს და იცხოვროს, და ეს ბინებიც არის ექსკლუზიურად დაბალ ფასად 1715 ლარიდან, ნამდვილად კარგი და მისაღები ფასია და ყველას ურჩევ რომ გააკეთონ გონივრული და ჭკვიანური ინვესტიცია თავის მომავალში. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მინდა აღნიშნო არის ის, რომ ანუ როდესაც დირსის ქალაქი არის მოკლედ ის ინფრასტრუქტურა, რომელსაც ჩვენ თავაზობთ, ის ხარისხი, რომელსაც ჩვენ თავაზობთ მომხმარებელს, და მომხმარებელი გაიზარდა, უკვე იცის, რომ თქვა თავისი ინვესტიცია, თავის დანაზოგი უნდა განახორციელოს არა მხოლოდ კვადრატულების ფასით განსაზღვრულ ბინაში, არამედ იმ გარემოში, რომელშიც ის გადაწყვეტს, რომ იცხოვროს. რა თქვენ ამას ყოველდღიურ მომხმარებელთან ყოველდღიურ ურთიერთობაში გრძნობთ, რომ მისი პრეფერენციები და კრიტერიუმები უძრავი ქონების შერჩევის შეიცვალა და ისინი უფრო მეტ ყურადღებას უთმობენ გარე სივრცეებს, იგივე სპორტულ ინფრასტრუქტურას, რაც არანაკლებად მნიშვნელოვანია. მომხმარებელს აინტერესებს მხოლოდ ფასი, ახლა ძალიან და ჩვენ ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ გვაქვს პასუხები მათ კითხვებზე და დეტალურად შეგვიძლია ვესაუბროთ როგორც შენებლობის ხარისხზე, რომ ეს არის მონოლითი და ერთ-ერთი ყველაზე მყარი შენებლობა თბილისში, ასევე შეგვიძლია ვესაუბროთ იმ ინფრასტრუქტურულ იმ უნიკალურ ურბანულ დაგეგმარებაზე, რომელიც ჩვენს უბანს აქვს, ჩვენს დირსის ქალაქს აქვს, ოდესაც არ არის საფრთხე რომ შენი კორპუსის წინ კორპუსი აგიშენდება და შენი ხედი შეიცვლება, და მათ აქტუალურ კითხვებზე და ჩვენს უპირატესობებზე ყოველთვის გვაქვს პასუხი და დიდი სიამოვნებით პასუხობთ მას, მასპინძლობთ უბანში და ძალიან გვიხარია რომ ეს რა თქმა უნდა აისახება ჩვენს გაყიდვებზე. ძალიან კარგი ქეთი, რადგან გაყიდვები ახსენით, მაინტერესებს მიმდინარე წლის პერიოდში ჩვენთვის ყოველთვის ცნობილი გამოწვევების ფონზე როგორ შეძლო დირსმა მომხმარებლის დარწმუნება და იგივე თქვა ეს აკრედიტო ხელმისაწვდომობის პრობლემები რაც იყო, როგორ გადალახეთ, რა ალტერნატივები შესთავაზეთ მათ? ნებრივია გამოწვევების წინაშე ყველა დეველოპერთან ერთად და საბანკო რეგულაციები იქნებოდა, თუმცა ყველა ფერთან ერთად ჩვენც დავდექით პირველ კვარტალში, თუმცა მას შემდგომ სიტუაცია ბევრად ნუ პოზიტიურია და ფიქრობთ რომ მოკლედ იმის თქმა მინდა და რა
რეალურად კი მოხმარებელი კმაყოფილია და ანუ ვთქვათ იგივე საკრედიტო თუ განვადების შესაძლებლობები მათ კომპანიაში ექნება რაღაც საკრედიტობენ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობდით რომ მათ ინტერესებზე მორგებული შეთავაზებები შეგვეთავაზებინა მომხმარებლისთვის რომელთაც სარგებლობენ ამით ეცადეთ ამ პერიოდის გადაგორებას როგორც იტყვიან და შედეგით სახეზია მომხმარებელი რომელიც ვთქვათ დრო დააყო ფიქრში უკვე მივიდა იმ ეტაპამდე რომ მიიღო გადაწყვეტილებები და შესაბამისად ეს კვარტალი ბევრად უმჯობესია პირველ კვარტალზე ვიცით რომ სხვაგან ის მსგავსი სიტუაციებია და ვფიქრობთ რომ პოზიტიური ცვლილებები გაგრძელდება შიდა განვადებები აქტიურად არის ჩვენთან და ასევე ჩვენს პარტნიორ ბანკებთან იპოთეკური დაკრედიტებაც განვადების ფარგლებში თქვენ თავაზობთ შიდა განვადებას და იპოთეკურ ქსელებს 3 წლამდე 2 წლიან შიდა განვადებას 3 წლამდე და ასევე იპოთეკურ შეთავაზებას ჩვენს პარტნიორ ბანკებთან შეიძლება არ კითხოთ თქვენი ასე ვთქვათ დირსის როგორც სპორტული ჯანსაღი კომპლექსის როლი დედაქალაქის განვითარებაში რადგან ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი სპორტული აქტივობა ჩატარდა კალათბურთის ჩემპიონატები ანუ თითქმის ყოველდღე ხედავთ რომ სხვადასხვა აქტივობები გაქვთ ეს ზოგადად ძალიან კარგი ტენდენცია და კარგი მაგალითია აი ამ სფეროს კუთხით და იგივე ახალგაზრდების ჩართვა აი ამ პროცესებში როგორ ახერხებთ და როგორ ასწრებთ ამ ყველაფერს ინფრასტრუქტურა იდეაში ძალიან კარგია და გაძლევთ ამ შესაძლებლობას ამას გულისხმობთ ლიკა რომ ბინის შეძენით ჩვენთან მომხმარებელი და ჩვენი მაცხოვრებლები არიან იმ ცხოვრების სტილის მონაწილეები ხდებიან გამზიარებლები რომლებსაც ჩვენი კომპლექსი იზიარებს ჩვენთან მოგეხსენებათ არის სრული სპორტული ინფრასტრუქტურა ახლა სიახლე გვაქვს რომ თანამედროვე სტანდარტების საერთაშორისო სტანდარტების კალათბურთის მოედანი დაემატა ჩვენს სპორტულ ინფრასტრუქტურას სადაც აქტიურად მთელი ზაფხულის განმავლობაში მიმდინარეობს კალათბურთის ჩემპიონატები როგორც 16 წლამდელთა მოყვარულებს შორის ასევე პროფესიონალ კალათბურთის შორის სხვადასხვა ხოლმე ფინალი გვაქვს და ძალიან ველოდებით ამ ფინალს და ასევე ძალიან მრავალფეროვანია ჩვენი ქალაქის ცხოვრება იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჩვენთან სტარტაპერები ცხოვრობენ და მათ გულშემატკივრობთ რომ წარმატებით გააკეთონ თავი სტარტაპერების საქმიანობა გულისხმობთ და ვეხმარებით მათ რომ წარმატებით გაარქვან თავი საქმიანობა ჩვენი ზაფხულის ქალაქი არის ჩვენებს მაგის თქმა მინდა ძალიან საქმიანია ცხელი ზაფხულია სპორტულია ჩვენი მაცხოვრებლებისთვის გვაქვს ფეხბურთის კალათბურთის წრეები აქტიური წვრთნელები ყავს მოწეული პროფესიონალები და არიან აქტიურად ჩართულები და ძალიან კარგი ჩვენი ინფრასტრუქტურა შვენიერია ქეთი უმესი მადლობა ესეც საინტერესო მასპინძლობისთვის ეს ნიავიც და ქარიც შვენიერია ზაფხულში სასიამოვნო მაყურებელს კი ვემშვიდობები და ტრადიციულად ვუსურებ გონივრულ ინვესტიციას უძრავი ქონების პროექტებში და სექტორში მადლობა ლიკას და მის სტუმარს ამ არაჩვეულებრივი ინფორმაციით მოწოდებით თუ და რა თქმა უნდა იმ არაჩვეულებრივ გარემოდან რომელსაც დირსის კომპლექსი ქმნის და ეს არ არის მხოლოდ თქვა სასეირნო ბულვარი ან მხოლოდ სპორტული გარემო რომელსაც იქ ცხოვრობ ადამიანებს და არა მხოლოდ მათ თავაზობენ საუბარში აღინიშნა კიდეც რომ მთელი ზაფხულის განმავლობაში არაერთი პროექტი იქნება მათი მხრიდან ორგანიზებული რომელიც ახალგაზრდების და არა მხოლოდ პატარების ასაკიანი ხალხის ამ აქტივებში ჩართოსაც გულისხმობს და დაინტერესებულს გადავწყვეტთ მე მგონი კარგი შესაძლებლობა უნდა იყოს საფხულის გრილაც თბილისში და რა თქმა უნდა აქტიურად გატარებისათვის. მადლობა ლიკა ქარტაოს პროფეტი ჯორჯიაჩის დამფუძნებელი და მართველი ქეთი პაჩურია საშ ჯორჯიაჩის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერის მასპინძლობდა საქმე ინდივის ეთერში.